მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ახალციხეში თბილა. ზესტა ფონში უფრო თბილა. ზუგდიდში ცხელა. ხოლო სვანეთში ცივა. ბათუმში მოსალოდნელია ნოტიო ამინდი. ამიტომ ქოლგებით ამიქონებთ. აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ კი კახეთში, იქნება პოკის პირული წვრილი. ამიტომ ყველაფერი დასნელდება. აგრეთვე მოსალოდნელია სეთხდვა. მაღალმთიან რაიონებში დაუბერავს ქარი. 25 მეტრი წამში. და ბოლოს თბილისში დღე პლუს 20 გრადუსი, ხოლო ღამე $100. უმავალ შეხვედრამდე.